შალო, მეგობრებო, მოგესალმებით. ყველას ვაგრძელებ ჩვენ ბიბლიურ ივრითურ გაკვეთილებს და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თორის საკვირაო თავი, რომელსაც ჰქვია კორახი. ეს ძალიან საინტერესო თავია, მეგობრებო, და ძალიან მნიშვნელოვან გაკვეთილებს ვსაუბრობ ჩვენ კორახის საკვირაო თავიდან. წინა ვიდეოზე თქვენ თუ გახსოვთ, ჩვენ ვილაპარაკეთ იესო ქრისტეს სიტყვებზე, რომელიც მან თქვა იოანეს სახარებაში: მე ვარ გზა, ჭეშმარიტება და სიცოცხლე. ფაქტიურად ეს სიტყვები ძალიან ახლოსაა და ძალიან თემატურად დაკავშირებული არის დღევანდელ საკვირაო თავთან. რადგანაც ჩვენ სახარებაში ვკითხულობთ ქრისტეს ძმის მიერ დაწერილ სიტყვებს, კერძოდ იუდა მოციქული ამბობს ესეთ რამეს: ვაიმართ, ვინც მიძებს კაინის გზას და სარგებლობის გამო აყვება ბილყამით ცდომილებას და იღუპებიან კორახის იჯიუტესავით. ანუ ვაი ეს იუდა გულისხმობს წყევლას. ვინ იყო კორახი? კორახი ძალიან საინტერესო პიროვნება იყო. ის იყო ლევიტელი, ფაქტიურად მოსეს ბიძაშვილი, რომ ვთქვათ. და კორახის პრობლემა იყო იმაში, რომ კორახს უნდა საწმინდაში მსახურობა. თქვენ ვიცით, რომ ბიბლიაში საწმინდაში მსახურება მხოლოდ და მხოლოდ ეკუთვნოდა აარონის შთამომავალ მღვდლებს, აარონის ხაზიდან ვინც მოდიოდა. მასში შედიოდა მოსეც, რა თქმა უნდა, რადგან მოსე ძმა იყო აარონის და აარონის შვილები, აარონის მღვდელმთავარი. ეს ვერაიტანა კორახმა, მაგრამ კორახსაც ძალიან საინტერესო მსახურება ჰქონდა. მას ევალებოდა კიდობანის აკეცვა, ჩალაგება, გატანა, ყველაფერი რაც ეკუთვნოდა. სხვადასხვა კორახის ისეთი საშუალებაც ჰქონდა, რომ მას შეეძლო, როდესაც ღმერთი ეტყოდა წასვლა სხვა ადგილზე უდაბნოდან გადაადგილებას, მას შეეძლო შესულიყო წმინდაში უპრობლემო და გამოეტანა კიდობანი, რადგანაც ამ დროს მისი მოვალეობა ზუსტად ეს იყო. მაგრამ როგორც ასე რიტუალურ მსახურებაში კორახს არავითარი მნიშვნელობა არ ჰქონდა, ფუნქცია არ ჰქონდა, უფროსურად რომ ვთქვა. და სწორედ ვერაიტანა კორახმა ეს საკითხი, რადგანაც მან თქვა, რომ განა მოსეს და აარონს ელაპარაკება, მარტო ღმერთიო. განა მარტო ის ჩვენ და არა ვართო ისრაელელებიო, ყველა ღმერთის შვილები და მეფურის აღმდელოება. ნუ ერთი სიტყვით, კორახმა აბუნტა ხალხი, აიყოლია რამოდენიმე ხალხი და იძულებული გახდა ღმერთი ჩარეულიყო და კორახი დასჯილიყო. მაშინ მიწა გაიპო, შუაში გაიხსნა მიწა და კორახი და მისი სახლეულობა მთლიანად იქნა შთანთქმული. მაგრამ რას გვასწავლის დღევანდელი თორის გაკვეთილი? არ ვიყო ჯიუტები? არ გავჯიუტდეთ? მოდი უფრო ღრმა წავიდეთ, მეგობრებო, და მოვიყოლოთ იესო ქრისტეს სიტყვები: მე ვარ გზა და ჭეშმარიტება და სიცოცხლე. წაგიკითხეთ იუდას წერილებიდან, რომ კაინი დაადგა ბოროტ გზას. ფაქტიურად კაინის გზის საწინააღმდეგო არის იესო ქრისტეს გზა, ქრისტიანობის გზა, რომ ვთქვა. მე გითხარით, ივრითულად გზა ეს არის დერეხ, და როდესაც ებრაელს ეს სიტყვა გზა, ეს არ არის უბრალოდ მიმდევარი. გზა, ჩემო კარგებო, ეს არის საქმის გამგრძელებელი, იმ საქმის გამგრძელებელი, რასაც აკეთებდა მაგალითად მისი მასწავლებელი, მისი მშობელი მამა. და აქედან არის, ამიტომ არის მემკვიდრე, საერთოდ მემკვიდრეს ეხებოდა ეს გზის გაგრძელება. რადგანაც მემკვიდრე ძე, რომელიც იყო, მას მთელი ქონება მას გადაეცემოდა და ის აგრძელებდა მამის გზას და ის აგრძელებდა შემატება მამის ქონებისა. ის, რასაც მამამ დააგროვა, იმაზე მეტი უნდა მოეტანა. ეს იყო გზა, ამას ქვია გზა ებრაელების გაგებისათვის. ფაქტიურად იესო ქრისტე ეუბნება თავის მოციქულებს, რომ თუ თქვენ გინდა მამა ღმერთთან მისვლა, ჩემი გზა უნდა გააკეთოთ, ჩემი საქმეები უნდა გააკეთოთ. და იესო ქრისტეც ამბობს, რომ ჩემ შემდეგ ჩემ საქმეებსაც გააკეთოთ და ჩემზე მეცაც გააკეთოთ. და ეს ასეც მოხდა. ისტორია მაგას კარგად გვასწავლის.
მეორე სიტყვა, რომელიც ჩვენ ხვდება, ეს არის ჭეშმარიტება. რა არის ჭეშმარიტება ებრაელისათვის? აი, როცა ჩვენ ვკითხულობ სიტყვა ემეთ, ეს ჭეშმარიტია, რა არის ჭეშმარიტი? ჭეშმარიტი რა, ეს სიმართლეა, მარტო სიმართლე. არა, ჩემოკარგებო, ებრაელებისათვის სიტყვა ჭეშმარიტება ყოველთვის ასოცირდებოდა ღმერთის მცნებასთან. რადგანაც დავითს თავის ფსალმუში ამბობს, 118 ფსალმურის 91 მუხლია ახლებში და ძველებში 96-ე, მუხლში წერია, რომ შენი მცნება ჭეშმარიტია. აქედან გამომდინარე, ებრაელებმა იცოდნენ, რომ ჭეშმარიტება ერთადერთი აბსოლუტი, ეს არის ღმერთის მცნებები. და ამიტომაც იუდა ამბობს, საზღაურის გამო აყვენ ბილყამის ცდომილებასო. ცდომილება, როცა შენ ჭეშმარიტება არა გაქვს, არ იცავ ღმერთის მცნებებს, შენ ძალიან ნადვილად ვარდები საცდურში და გაეკიდები საზღაურს, მატერიალურს, რაღაცას გამორჩენის მიზნით, შეიძლება გადახვიდე სხვაგან და სხვაგან და წახვიდე და დაიღუპო თავი. ამას გვაფრთხილებს დღეს ჩვენ. და მესამე, ამას ყველაფერს მიმყავარ სიჯიუტამდე, გაჯუტებამდე, ის რაც კორახს დაემართა. რატო დაემართა კორახს ეს ყველაფერი? კორახი დააგა კაინის გზას. კაინის გზა რა იყო? შურიანობა. ანუ კორახმა არ გააკეთა ის გზა, რა გზაც მას ევალა. მას ევალა ტაძრის მოვლა, პატრონობა, კიდობნის გადატანა, გადმოტანა, შენახვა. ეს ყველაფერი მას ევალა. მან არის სურვა, მას უფრო მეტი მოუნდა. ის რაც ღმერთმა არ დაავალა, ის მოუნდა. ამიტომ ჩავარდა ცდომილებაში, ცრუსწავლებაში და ამ ცრუსწავლებამ გააჯიუტა. გააჯიუტა და მიიყვანა დაღუპვამდე. ამიტომ არის იესო ქრისტეს გზა, მე ვარ გზა და ჭეშმარიტება და სიცოცხლე. სიცოცხლე ებრაელებისათვის არის ის, რომ ღმერთის ნებაში ცხოვრობდნენ, ღმერთის ნებას ასრულებდნენ. ეს არის ებრაელებისათვის სიცოცხლე და ამას ნიშნავს სიცოცხლე. იესო ქრისტე ამბობს, თუ თქვენ ამ სამივეს არ ფლობთ, თქვენ მამასა ვერ მიხვდით. და ამ სამის ფლობა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ჩემთან ურთიერთობით. ამას გვასწავლის იესო ქრისტე ფაქტიურად. დღევანდელი თორის საკვირაო თავი, რომელსაც ქვია კორახი, გვასწავლის იმას, რომ თუ როგორ არ ჩავარდეთ სიჯიუტეში და არ დავიღუპოთ თავი. პირველი, უნდა დავადგეთ ქრისტეს გზას. ქრისტეს გზა, ეს არის მისი საქმეების გაკეთება. მეორე, უნდა ვიყოთ მის მოცხოვრებაში. მისი მოცხოვრება არის მისი სებების დაცვა ცხოვრებაში, პრაქტიკაში გავაპრაქტიკოთ. და სიცოცხლე, სიცოცხლე არის ღმერთის ნებაში სიცოცხლე და ღმერთის ნება, ღმერთის გეგმაში ცხოვრება. ეს არის სიცოცხლე, შემოკარგებული ყველაფერი. ეს არის შესაძლებელი მხოლოდ და მხოლოდ იესო ქრისტეს მეშვეობით. მაშა ასე დღევანდელი თორის საკითხავ თავი, ძალიან მეცადე, ძალიან მოკლედ მეთქვა თქვენთვის, რადგან ეს სხვა მასალა, ამას თითო-თითო გაკვეთილი ჭირდება და საათობით ჭირდება ახსნა, გამარტოება. მაგრამ მე მგონი დღეს კარგად მოკლედ შევეცადე ამ მეხსნა თქვენთვის, რა არის თორის დღევანდელი საკვირაო თავის მთავარი ლაიფ მოტივი. რომ არ ჩავარდეთ სიჯიუტეში, არ დავადგეთ კაინის გზას, არ დავადგეთ ბილყამის ცდომილებას და არ ჩავარდეთ კორახის სიჯიუტეში, ამისათვის გვჭირდება იესო ქრისტე. ერთი კარგი მამა მართლმადიდებელი მღვდელია, თეოდორ გიგნაძე, მას აქვს ისეთი ძალიან კარგი სიტყვები: არცეთი წამი ქრისტეს გარეშე. და ზუსტად ეს არის შემოკარგებული მთავარი ბიბლიის ცენტრალური ფიგურა, არის იესო ქრისტე, იეშუა ჰამაშიახი. მასზე ტრიალებს ყველაფერი, მას, მისვისა ეს ყველაფერი. და თუ ჩვენ გვინდა რომ ვიცხოვროთ სავსე სიცოცხლით და ღმერთის ნებაში სიცოცხლით, ვახსოვდეს იესო ქრისტეს სიტყვები: მე ვარ გზა და ჭეშმარიტება და სიცოცხლე. გზა, ჩემი საქმეების კეთება, ჭეშმარიტება, ჩემი მცნებების დაცვა და სიცოცხლე, ეს არის ის, რომ ღმერთის ნებაში ცხოვრობ. და ეს არის ღმერთის ნება შენთვის, ადამიანი. მაშას, ალბათ ყურადღებისათვის გაგრძელება იქნება.